როგორ იქნებოდა ჩემი სამყარო მის გარეშე. რაოდენ გაიზრდებოდა უფსრული სინამდვილესა და სიწმინდეს შორის. სად შევხვდებოდი ანარეკლებს ზეცისა და სად ვიგრძნობდი სურნელებას მირონ მდინარე ამბიონებისა. როგორ ვირწმუნებდი არსებობას ადგილისა, სადაც აღარ იტირებს ჩემი სამშობლო, სადაც მშობელი შვილს არ დაჰკარგავს და სადაც მე აღარავის ვაწყენ. რით დავიმსახურეთ ქართველებმა ეს წყალობა და თუ არაფრით დაგვიმსახურებია, რით ამოვიდეთ უფლისადმი ამ ვალიდან ოდნავ მაინც? იქნებ სათუთი გაფრთხილებით ამ ღთიური საჩუქრისა, იქნებ მორჩილებით მის მიერ დადგენილი განწესებისა, იქნებ დაბრუნებით ჭეშმარიტი სიცოცხლის წყაროსთან, სადაც ის მარად მომღიმარე და მიმტევებელი თვალებით გველოდი. ჩემი უსამარცხვინოესი საქციელების მიღმაც კი, სადაც ავსული მიჩურჩულებს ეჭვებს და სადაც ადამიანს აღარაფრის თავი აღარ გაქვს, მე პატრონობს და სიმხნევის დაკარგვის უფლებას არ მაძლევს ჩემი მამა. ის მგონი ლომი უფროა ვიდრე ადამიანი, დამდობი ყველა მონანულისა და უდრეკი თავისი შვილების მტრებთა. მზერა მისი სხივია დროის მიღმა მანათობელი მზისა, ხმა მისი სიბრძნეა დიდებულ წინაპართ გულებთან ნასაუბრევი და ნაზიარები. როგორ ვუცქირო მას, როგორ ვუსმინო მას, როგორ ვიცხოვრო ისე, რომ არას თქვან ილიას თანამედროვე იყო და ვერაფერი შეიგნო. თუ კი ის მთელი ცხოვრება სამშობლოსათვის ჯვარს ეკვრის და ერთს არ დაიჩივლებს, მე უდარდელად მოსეირნეს რა უფლება მაქვს მოწყენისა. თუ კი ის მთელი ერისა და მგონი აწი მთელი თანამედროვე კაცობრიობისათვის მთავარი მლოცველი, ანუ გადამრჩენელი, ბავშვივით უბრალო და მდაბალია, მე რაღაც ვბაქიბოქობ, თუ კი რაიმე სიკეთეს ჩავიდნენ ხოლმე შემთხვევით. ერთხელ ილიაობა დღეს ქართულ ნადიმს უსხედით მასთან ერთად. მინის მიღმა ისარკებოდა მტკვარზე თბილისი, ლაღი საკუთარი სიდიადით და უმარცხებელი ასი ათასი მოწამის სისხლის გამო. მისმა უწმინდესობამ სასმისი აიღო და დაგლოცა. არ წავალო ბრძანა, სანამ სამშობლო არ გამთლიანდებაო. ცრემლით, დაბინდული თვალით მიმოვიხედე ტირო და სიხარულით ქალბატონიცა და ვაჟკაციც. და ვიცი აწი, მოესწრები ჩემს მამასთან ერთად მისი მზიანი ღამის აის, არა იმიტომ, რომ რამედ ვარგი ვარ ან რამეს ღირსი ვარ, არამედ იმიტომ, რომ ის თვითონაა აისი, ის თვითონაა თავით თვისით მზე გაბრწყინვებული. ვიცი ეს გულით, რომელიც ჩემი თვალია ნამდვილი, ტიციანს უთქვამს, არ შეიძლება სიცილი იქ, სადაც კუბო დგას, რომელშიც წევს ეროვნული დამოუკიდებლობა, მაგრამ ასევე არ შეიძლება ამ კუბოსთან დაკარგვა სასოებისა და იმის მოლოდინისა, რომ მართასთან ერთად უფალს გამოგებებული გაიგებ. ნუსტირი მართა, ლაზარე არ მომკვდარა, მას ძინავს. ტუჩებ დამშრალი და მირაჟებისაგან გათანგული მონის ლასლასი უსულობის უდაბნოში იმ ოაზისთან მთავრდება, რომელსაც ჩემი პატრიარქი ქვია. ვუცქერ ამ ოაზის და ხარობს ჩემი გული ონიქსის შადრევნებიდან მორაკრაკე ლაჟვარდის ფერით. მგოსანს უთქვამს ისეთი ღრმა და წმინდა ზეცა ალერსით სავსე, თითქოს ღვთისმშობლის ცრემლი დამეცა ლოცვის დროს თავზე. სიგრილეს უგრძნო უდაბნოდან მოსული იმეცსა და ბედნიერებას, მე ხომ საქართველოს გაბრწყინვების წინა ხანაში ვცხოვრობ ჩემი მამის მფარველობის ქვეშ.
და მადლობა ღმერთს ამისათვის.